როგორ მოხვდით ამ ნანგრევებში? არი ფიქრობთ, რომ ეს რაიმე მიტოვებული დასახლებაა, თუმცა ასე იფიქრებს ადამიანი თუ აქ მოხვდა. აი შეხედეთ, ეს არის გზის ნარჩენები. გზა არ არის, აქ ასფალტიც კი არ არის, არის მხოლოდ ორმოები და გუბეებით სავსე ორმოებია. აი ეს ნანგრევები, სახლების ნარჩენები და ეხლავე აგიხსნით სად ვართ. ეს არის ლანჩხუთი, რკინიგზის სადგური. წარმოიდგინეთ და აქ ხანდახან მატარებელიც კი ჩამოივლის ხოლმე. ძალიან სევდიანი სურათია. თუმცა ჩვენ არ ჩამოსულვართ რკინიგზის სადგურის დასათვალიერებლად, ჩვენ მივიღეთ ძალიან კონკრეტული სიგნალი ჩვენი მომხმარებლისგან. ზუსტად ამ ქუჩის უკან არის პატარა ბაზარი და იქ მდებარეობს საკმაოდ დიდი პურის ქარხანა. ინდმეწარმე ვალერიან ტოროტაძე. თქვენ საწარმოს შევამოწმებთ. ლანჩხუთის სიურპრიზები არ წყდება. ჩვენ კიდე ერთ პურის ქარხანას მივაგენით. მომხმარებელმა პრეტენზია გამოთქვა, რატო ნახეთ შუხუთის ქარხანა და რატო არ ნახეთ უშუალოდ ლანჩხუთის პურის ქარხანაო. დავინტერესდით, არ დავიზარეთ და ჩამოვედით. შესასვლელმა სიმართლე გითხრათ, გამაკვირვა. ეტყობა, აქ წესია, რომ აი ასე პურობებში ცხვებოდეს პური. ეს არის შესასვლელი, ეს არის პურის ფორმები, ნახეთ. ეს არის პურის ფორმები. სიმართლე გითხრათ, ფარეხს უფრო გავსდა. ავტრო ფარეხი უფრო მეგონა. ძალიან გავოცდი, გამიკვირდა. მაგრამ მაინც უნდა მენახა. ეს არის ყუთები, ეტყობა, რომლითაც კი ბატონო, რომლითაც პურს გადაადგილებენ, ნახეთ? აი ეს უნდა გაჩვენოთ. აი ეს არის ყუთები, რომლითაც პური დააქვთ მაღაზიებში. აი ნახეთ, აი ეს არის ყუთები. კვერცხის ყუთები, კვერცხი კარგად იცით, რომ სალმონელის გადამტანია და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მათში სხვა პროდუქტი იყოს მოთავსებული. სასწორი, სადაც ღებულობენ ალბათ ფქვილს და წონიან. ნუ ტერიტორია ნახეთ, ჭერი ნახეთ. ეხა ჭერის მთლიანობაზე რო ვილაპარაკო და ღიობებზე რო ვილაპარაკო, ძალიან სასაცილო ვიქნები. ეს არის აპარატი, რომლითაც კუსტარული, რომ სადაც იფუთება პური, აი ამ პირობებში, მინდა ყველაფერი ნახოთ. და ეს არის უშუალოდ საცხობი. თქვენ არ ფიქრეთ, რომ ეს საცხობი არ მუშაობს, აქაც ადამიანები არიან და მუშაობენ. აი ეს არის მზა პროდუქცია, ნახეთ. ჯერ უბრალოდ აი ამას შეხედეთ. პურის საწარმოს რა ქვია? შეგიძლიათ მითხრათ? მე ვალერი ტოროტაძე. ვალერი? ტოროტაძე. ტოროტაძე. ბატონი ვალერი არის ადგილზე? ბატონი ვალერი არ არის ადგილზე. მოდით ამ მაშინ დავათვალიეროთ ერთად პურის ქარხანა. საერთოდ გაგიწმენდიათ, როდისმე დაგისუფთავებიათ ფორმები? რა პერიოდულობით? ჩვენი სიუჟეტი პურის ქარხანასთან დაკავშირებით, ლანჩხუთში ნახეთ, შუხუთში. მე იგივე სიტუაცია რო თქვენცა გაქვთ აქ? იგივე? დიდი განსხვავებას? არის. მოდით ნახოთ დასაყონებელი. შეიძლება? აი აქ არის. ნახეთ, ცომები ჩაწყობილი, უკვე გამზადებული იმისთვის, რომ დასაყონებელში შემოვიდეს. სიმართლე გითხრათ, ასეთი რამ არ მინახია. ეს არის დასაყონებელი, აქ ძალიან თბილა. აი აქ უკვე შემოდის ცომით სავსე ფორმები, ურიკა, სადაც აი აქ უკვე ხდება ის, რომ ცომი უნდა ამოვიდეს. მაგრამ საინტერესო რა არის, ყველაფერი მინახია, მაგრამ დასაყონებელში იყოს დასაცმელი. დასაყონებელი პურის და გასახდელი ერთი და იგივე ტერიტორია იყოს, სიმართლე გითხრათ, პირველად ვნახეთ. ეხლა, ნუ რა უნდა ვქნა, მაინც უნდა გაჩვენოთ. აი ეს, აი ეს, შეხედეთ? აი ეს, აი ეს, აი ეს, მაგრამ ეს ყველაზე ნაკლები პრობლემაა. ახლა ვიცდები, რომ მოვიციო. იატაკი, აი აქ ეწევიან ჩვეულებრივად სიგარეთს, აი ამ გზაზე შემოდის აქ ურიკა, აქ ხდება მე პურის მომწიფება, ამოსვლა, ნახეთ აი ჭერი, შეხედეთ,
აი ნახეთ ტანსაცმელი, გამოცვლილი ტანსაცმელი. პირბადე, ნუ ეს ალბათ მოსასვენებელია. რაღაც ის არის. პირსახოცი ნახეთ, აი ამას ალბათ ხელში წმინდავენ. და აი უნიკაციურად გამზადებული, რომელიც უნდა შემოცურდეს. აი ნახეთ ცომი და ეს ცომი გამზადებულია იმისთვის, რომ ამ დასაყონებელში შემოვიდეს და ამოვიდეს და შემდეგ უკვე გადაინაცვლოს ღუმელში. კედლების მდგომარეობას თქვენ თვითონაც უყურებთ, როგორ არის ჭერი. ერთადერთი ის არის, რომ ჭერიდან არაფერი არ ცვივა. ჭერი არის ნორმალურად გაკეთებული და ეს პლუსი არის. კიდე კარგი ერთი პლუსი მაინც მიპოვე. დანარჩენი ნუ კედლები თქვენ თვითონ ხედავთ რა მდგომარეობაშია. თვითონ აი მაგიდა, სადაც აი პური უნდა დაიწყოს, თქვენ თვითონ ხედავთ, აი გვერდები ნახეთ, აი რა მდგომარეობაშია. დეზინფექცია ალბათ არასდროს არ გაკეთებულა. ხედა ქვევით შეიხედეთ, აი აქაც პური ყონდება ნახეთ. ნიჟარა აი ნახეთ რა მდგომარეობაშია. ეს არის ნიჟარა. კედლები რა მდგომარეობაშია. Ну კარგი ის არის, რომ აქ თმას ეტყობა ივარცხნიან. აი აბლაბუდების რაოდენობა ნახეთ, აი სადენებზე კედლების მდგომარეობა, ნაგავი, შეხედეთ თვითონ აპარატი. რა მდგომარეობაშია და დავათვალიეროთ ყველა ტერიტორია ნახეთ. ორი რამიდის. აქ რა არის? ოო, ეს ძალიან საინტერესოა. სამქროს მიმდებარე ტერიტორია. აქაც მოდი შევიხედოთ და ვნახოთ რა ხდება. კარები არის ღია, ჩვეულებრივად. აქ წარმოგიდგენიათ რამდენი მღრღნელები იქნება. შეხედეთ აი რა სიტუაციაა და რა მდგომარეობაა. ჩვეულებრივად იყენებენ, არ იყენებენ. თქვენ კარგად შეხედეთ, რომ ერთი ხელის გამოკვრით გაიღო კარები. დაკეტილი არ არის, ჩარაზული არ არის. ჩვეულებრივად შემოვედი. ნახეთ ვირთხის ცურცლების რაოდენობა. აი შეხედეთ. აი შეხედეთ. აი სავსეა. ნახეთ ყველაფერი სავსეა. აქ ძალიან. ნახეთ აი ვირთხის ვირთხების რაოდენობა ნახეთ. აი ეს არის კანალიზაცია. შეხედეთ, აი ეს არის ლანჩხუთში, თვითონ ქალაქ ლანჩხუთში პურის საწარმო. აი ეს არის ცომი გამზადებული, მოცომილი იმისთვის, რომ შემდეგ დაიჭრას, გადავიდეს ფორმებში და ფორმებიდან უკვე ჩვეულებრივად აი ესე ნახეთ ღუმელში, აი ესე ლამაზად ცხვება. გემრიელი, სურნელოვანი, არომატული პური, რომელსაც ჩვეულებრივად მაღაზიებში მოსახლეობა ყიდულობს და წარმოდგენაც არ აქვს საცხვება პური. აი ეს რა არის? ამით თქვენ ფორმებს ზეთავთ, ხო? ეს არის ზეთი. აი ზეთი ესმება ფორმებს, შემდეგ უკვე ცომი ეს მოთავსება ხდება და მერე უკვე ცხვება. აქ რა არის? ვაიმე. ესეც სამქროს მიმდებარე ტერიტორია. შეხედეთ, აქ ეტყობა ჩვევათა აქვთ, რომ აი პური აუცილებლად ასეთ მდგომარეობაში უნდა ცხვებოდეს. ნახეთ, შეხედეთ, აი ამას შეხედეთ. ეს ნახეთ, ეს არის ღუმელის უკანა ტერიტორია, ნახეთ. აი შეხედეთ. აი ეს არის ღუმელის უკანა ტერიტორია. აი აქაც დღეში რამოდენიმეჯერ გამოდიან. აი შეხედეთ ფორმები, რაღაცები. არ ვიცი ეს რა არის, ყველაფერი ვერ გეტყვით, მაგრამ აი ამას შეხედეთ. აი ამას შეხედეთ. აი ეს არის ლანჩხუთის პურის ქარხანა. ეს არის ყოვლად ამაზრზენი, შოკის მომგვრელი, სხვა სიტყვებს ვერ ვიხმარ. არ ვიცი, ნერვიულობისგან უკვე მაკანკალებს, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობ და ძალიან მეწოდება ლანჩხუთელები. ეს არის კატასტროფა და როგორ შეიძლება ასეთი პურის ქარხანა საქართველოში ფუნქციონირებდეს და არსებობდეს? მე აი ვერ გეტყვით ნამდვილად. შეხედეთ კედლებს, აი კედლების მდგომარეობა არ ჩამოწმენდილა არასდროს. რატო ვეწინააღმდეგები და რას ნიშნავს აბლაბუდა? შეხედეთ აბლაბუდა და აი ჩამოუყვეთ ახლა ჩემ ხელს, ჩამოყევით და შეხედეთ სად დევს პური. ეს არის სტელაჟების ტერიტორია. შეხედეთ კედლის მდგომარეობა და აი ნახეთ, აი აბლაბუდები შეხედეთ და აი აქ იწყობა პური და კედლებს ედება პური. შეხედეთ აი რა ზგავს.
კედლები, შეხედეთ რას გავსევით სარკმელი. ეს არის დანაშაული. ასეთი ადამიანები არ ვიცი, სისხლის სამართლის პასუხისგებაში უნდა მიეცეს, იმიტომ რომ ისინი ხელყოფენ ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ეს არის პური, რომელსაც ვერანაირად ვერ აღულით გვერდს, პურს აუცილებლად ვიყიდით და სახლში მივიტანთ. შეიძლება სხვა პროდუქტი არ ვიყიდოთ, მაგრამ უპუროთ რა უნდა გავაკეთოთ. და ლანჩხუთმა რა უნდა ქნას, როდესაც მეორე ასეთი ქარხანაა ქალაქში. არ ვიცი, მე სიტყვები არ მყოფნის. არ ვიცი, აი რა გავაკეთო, რა ვქნა, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ აი ეს არის სრულიად ამაზრზენი, ყველაფერი მინძური აბსოლუტურად. არაფერზე ხელის მოკიდება არ მინდა. აი ნახეთ. ეს არის ლანჩხუთის პურის ქარხანა. პური გამოცვა ხუმელში და ზუსტად აი რაზეც ვსაუბრობდით, აი ფაქტი უკვე სახეზია. ცხელი სურნელოვანი პური დაბლაბუდა. აი შეხედეთ. შეხედეთ რა მონაკვეთშია. და აი ეს პური მერე ლამაზ დახლებზე გავა მაღაზიაში და მოხვდება თქვენ ოჯახში. წუხვარ, ძალიან წუხვარ, იმიტომ რომ ეს არის სირცხვილი. ეს არის ქალაქის სირცხვილი, ეს არის ქვეყნის სირცხვილი. ასეთი პურის ქარხნის არსებობა ქვეყანაში. ნანახისგან ვართ ყველა შოკში, აბსოლუტურად. ჩვენ არ გვეგონა, რომ ლანჩხუთში ნახავდით ისეთივე ცუდ სიტუაციას, როგორიც ვნახეთ სოფელ შუხუთში. მე არ ვიცი, რატო ხდება ეს გურიაში და იმედი მაქვს, რომ სხვა რეგიონებში ესე არ ხდება. ვალერიან ტოროტაძეს გვინდა მივმართოთ, გცხვენოდეთ, რომ ესეთი ობიექტი გვაქვს და მადონა, მე ვიცი, აი სახეწაშლილი გამოხვედი ახლა. ნერვებს ვერ თოკავ, ძალიან ანერვიულებული ვარ, რაც ვნახე. იცი რა, აი უბრალოდ გულწრფელად ვამბობ, მეწოდება ლანჩხუთის მოსახლეობა. მართლა გცხვენოდეთ, ბატონო ვალერიან, არ შეიძლება აი ასეთ პირობებში ხალხისთვის საკვები დაამზადოთ. პირუტყვისთვისაც კი არ შეიძლება და ადამიანებისთვის მით უმეტეს. არ ვიცი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სათანადო ორგანოები მიიღებენ ზომებს და სიტუაცია გამოსწორდება და პირობას გაძლევთ, რომ ჩვენ ლანჩხუთში კიდევ არა ერთხელ ჩამოვალთ სახალხო კონტროლის გადამღებ ჯგუფთან ერთად.